კაცემის წინა ნაწილში სახელმწიფო სააგენტო აწარმოეს საქართველოში პროგრამების მიმოხილვისას დაფინანსების უამრავ შესაძლებლობებს შორის, განსაკუთრებულად მახარებს ბიზნესების მხრიდან საწარმოო საშუალებებისთვის სახელმწიფო რესურსების მიმართვა ათვისება, რომელიც არსებული წარმოების გაძლიერებას ან სულაც ნულიდან წარმოების დაწყების დახმარებას ემსახურება. ამიტომაც დაიდო მნიშვნელოვანი შედეგები ცალკეულ ინდუსტრიებში და მათ შორის გამორჩეული შედეგები არის პოლიგრაფიის, ასევე ოფსეტური ბეჭდვის მიმართულებითაც. ქართული კომპანიების ნაწილი საკუთარი პროდუქციით და სერვისებით უკვე არამხოლოდ მზარდ ადგილობრივ მოთხოვნას აკმაყოფილებენ, არამედ მინდა გითხრათ, რომ იწყებენ და ცალკეულ შემთხვევებშიც აწვდიან საქართველოში წარმოებულ პროდუქციას, ჩვენს რეგიონს და მთლიანად მსოფლიოს. მე დღეს ვისაუბრებ კომპანიაზე, რომელიც ცალსახად არის უკვე საქართველოს და მე ვიტყოდი რეგიონის ერთ-ერთი უმსხვილესი წარმომადგენელი და მოთამაშე, შეიძლება ითქვას ლიდერიც, სწორედ კომპანიებზე კოლორ, პაკი და ფავორიტ სტილზე მსურს საუბარი. ისინი საკუთარ მიმართულებებში ნამდვილად ლიდერი კომპანიები არიან, რომლებმაც რამდენიმე ხნის წინ გაერთიანეს ძალები, მოიზიდეს ინვესტიციები როგორც საკუთარი, ასევე სახელმწიფო რესურსების გამოყენებით და სრულიად თანამედროვე მანქანა დანადგარების გარდა ახერხებენ ახალი წარმოების აშენებასაც, რომელიც რამდენიმე თვეში მშენებლობის პროცესი დასრულდება. ამ კომპანიების წარმომადგენლების მოპატიჟება გადავწყვიტე დღეს BMG-ში, ყოლება ასტუმრებით, მას მინძლობთ მუცა კავთარაძეს, რომელიც კომპანიების ფავორიტ სტილის და კოლორ პაკის მარკეტინგის გუნდის ხელმძღვანელია, და ველით ასევე სანდრო გახელაძეს, რომელიც კოლორ პაკს უძღვება გენერალური დირექტორის რანგში, ხოლო თავად ფავორიტ სტილის ფინანსური დირექტორი გახლავთ. მუცა, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. კეთილი იყოს თქვენი ფეხი. დიდი მადლობა. საღამოშვიდობის. სანდრო გზანდეს. გაიხარეთ. გზანდეს სანდრო. ცი ვერც გამორჩებოდა ბევრი მიზეზი და თან კარგად დაემთხვა აწარმოე საქართველოში მიმოხილვას, რომელიც ჰქონდა თქვენს შემოგზანებამდე. ჩვენ ამ სააგენტოს გულშემატკივრები ვართ ძალიან დიდი და მგონია, რომ ბიზნესის განვითარებისთვის ისინი მნიშვნელოვან როლს ასრულებენ, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. ვიცი, რომ მათი თანამონაწილეობა და მათთანაც პარტნიორობით ბევრი რამ გაკეთდა და მოდი ამით დავიწყოთ საუბარი. რასთან გვაქვს საქმე ორი კომპანიის სახით, ინვესტიციებთან მიმართებით? რისი მოზიდვა მოხდა ძალების გაერთიანებაზე ამ ორი კომპანიის უკვე ვისაუბრე, შესაბამისად რა ინვესტიციებთან გვაქვს საქმე და რა საწარმოო სიმძლავრეებზე ამ წუთში? მოგახსენებთ, მოგესალმებით, მიესალმები BMG-ს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მომწანებისთვის. ფავორიტი სტილი და კოლორ პაკი 30-იანი წლიანი გამოსვლების კომპანიებია, რომლებიც დამოუკიდებლად საქმიანობდნენ ამ პერიოდის განმავლობაში. პარტნიორთა გადაწყვეტილებით და რამდენიმე წლის წინ გავაერთიანეთ საწარმოო სიძლავრეები, სადამფუძნებლო სტრუქტურა გაერთიანდა და დაახლოებით 30000 კვადრატულ მეტრზე გავაერთიანეთ ჩვენი საწარმოები, რომლებიც სრულად მოიქცა ორთავე, ხო? კი, რომლებიც აქამდე თბილისის მასშტაბით რამდენიმე ლოკაციაზე იმყოფებოდა, გავაერთიანეთ ერთი ლოკაციის ქვეშ და ჩვენ ვაერთიანებთ უკვე გაერთიანებული სიძლავრეებით პოლიგრაფიის მიმართულებით ყველა მიმართულებას. ეს არის ოფსეტური სარეკლამო მიმართულება, ეტიკეტებისა და შეფუთვების მიმართულება, გვაქვს ტექსტილი, გვაქვს გოფრირებული და მყარი ყუთების წარმოება, გვაქვს გარე რეკლამა, გვაქვს დიზაინ სტუდიო. პოლიგრაფიის მიმართულებით მოკლედ სრულად ფარავთ და ვართ ყველაზე დივერსიფიცირებული საწარმო რეგიონში. ჩვენ დასაქმებული ყოს დაახლოებით 700-ზე მეტი თანამშრომელი ამ ეტაპზე და მუდმივად ზრუნავთ და გვაქვს ახალი ვაკანსიები ამ მიმართულებით. ტექნოლოგიური თემებიდან ვიდრე გადავალ სხვადასხვა თემაზე, ნუცასთან მაინტერესებს ამ ინვესტიციების კვალობაზე რა ტიპის ტექნოლოგიებთან გვაქვს სანდრო საქმე? სხვადასხვა ინფორმაციით ვიდრე მობრძანდებოდით და თქვენთან სტუმრობისთვის ემზადებოდი, საუბარია საკმაოდ მნიშვნელოვანი ჰიულეტ პაკარდის სუპერთანამედროვე მოდელებზე, ასევე როგორც კონიკა მინოლტა, რომელიც ასევე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშეა. თუ შეიძლება ის ტექნოლოგიური თემებზეც და საწარმოო საშუალებებზეც ვზანოთ. დიახ, ჩვენ საწარმოში ვაერთიანებთ ყველა ტექნოლოგიას, რაც პოლიგრაფიაში ხდება. ეს არის ძირითადად ციფრული ტექნოლოგიები, რომელიც ტრენდულია და ბაზარზე
ძალიან მზარდი ტენდენციებით ხასიათდება, გვაქვს ოფსეტური მიმართულება, გვაქვს ფლექსოგრაფიული მიმართულება, ციფრული მიმართულებაში ოფიციალური პარტნიორები ვართ და წარმოადგენთ HP Indigo-ს და ფლოუთ HP-ს სამ უახლეს თანამედროვე დანადგარს, მათ შორის Indigo 2000-ს, რომელიც არის ჩვენი საამაყო დანადგარი და გამოგვარჩევს ჩვენ ბაზარზე არსებული სხვა მოთამაშეებისგან და ჩვენ ამ ტექნოლოგიებით მომხმარებელს თავაზობთ ძალიან დივერსიფიცირებულ მაღალი ხარისხის პოლიგრაფიულ პროდუქტებს, რომელიც ჩვენი არსებული პოტენციური მომხმარებლებისთვის არის სანდო ხوارმეშლება ინდიგოსთან დაკავშირებით. სულ რამდენიმე ათეული მოდელი არსებობს, რამდენად სწორად მოვიძიე ეს თემა? კი, ინდიგო 2000-ი ამიერკავკასიაში მხოლოდ ჩვენ გვაქვს, ზოგადად სოფლიოში არის 60 დანადგარი რეალიზებული. ჩვენ ეს ტექნოლოგია შემოვიტანეთ რამდენიმე წლის წინ და ეს არის გამორჩეული მარკეტინგული პროდუქტი, რომელიც მომხმარებლებს დამატებითი ინსტრუმენტების გარეშე თავაზობს, რომ შექმნან ძალიან მრავალფეროვანი მარკეტინგული პროდუქტები და ყველა სახის მასალაზე ხდება მისი გამოყენება. ეს არის შეფუთვები, ოფსეტური კუთხით რუსულოვანი ბეჭდვა და ასე შემდეგ. 20000-ზე აი ესო გამახსენდა, მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით. ნუცა, ორი ძალიან დიდი კომპანიის მარკეტინგული მიმართულების მართვა. საუბარია რეგიონის ცალსახა ლიდერზე, საწარმოო სიმძლავრეებს ვინც დათვლის და მასშტაბებს წარმოებისა, კოლორ პაკი და ფავორიტი სტილი ნამდვილად არის. თუ ამას ამომატებთ თქვენს პარტნიორებთან ურთიერთობებს, ის ცდება ქართულ ბაზარს, ფიქსირდება ექსპორტის წარმატებული მაგალითიც ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვინ თუ არა მარკეტინგის გუნდის ხელმძღვანელი უკეთ შეძლებს წარმოაჩინოს კომპანიების კონკურენტულ უპირატესობას? რატო იზიდავს ამდენ პარტნიორს, დამკვეთს და მომხმარებელს ეს ორი კომპანია? პირველი ალბათ მიუხედავად იმისა, რომ მარკეტინგის გუნდის სახელით მოვისაუბრ, რომ მაინც იქნება ის, რაზეც სანდრო ბევრი თქვა უკვე. ეს არის დანადგარები ტექნოლოგიები, რომელთაც მართლა ვამაყობთ, იმიტომ რომ ეს არის საქართველოში ერთადერთი ადგილი, სადაც შეიძლება რომ თუნდაც ინდიგო 2000-ის მომსახურება მიიღო, იგივე კონიკა მინოლტა, რომელიც თქვენც ახსენეთ. მე სულ ამბობ ხოლმე ინდიგო 2000-ზე და ახლაც გამეორდები, რომ ის არის სარეკლამო სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის და მარკეტერებისთვის ყველაზე კარგი მეგობარი, იმიტომ რომ მართლა შეუზღუდავი შესაძლებლობები გააჩნია და ხშირ შემთხვევაში ინდიგოს შემოტანით საქართველოს ჩვენ მარკეტერებს იქით მივეცით ბიძგი, რომ სხვადასხვა მარკეტინგული კამპანიები და აქტივობები გაეტარებინათ, რითიც ძალიან ვამაყობთ. ეს არის ნამდვილად ცალსახად პირველ ადგილზე დანარჩენები და ტექნოლოგიები. მეორე ალბათ არის ის, რომ საქართველოში და მეთანხმებით ალბათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის კადრები. დღეს იქნება ეს თქვა მუშახელი, ადამიანი, რომელიც დანადგარზე მუშაობს, ეს კონკრეტულ მასალებზე მუშაობს და ასე შემდეგ, ისევე როგორც ვთქვათ მენეჯმენტურ რგოლში. ჩვენი კომპანია მუდმივად ორიენტირებულია კადრების გაზრდაზე, ამას ვამბობ ხმამაღლა, თამამად და ჩვენ არ ვზოგავთ ძალას, ენერგიას, ფინანსებს იმისთვის, რომ კადრები მოვიზიდოთ და შემდგომ თავად გავზარდოთ. ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი, რაც ჭირდება კომპანიას, რომ იყოს წარმატებული, მით უმეტეს ისეთ მსხვილს როგორებით ჩვენ. მითხარით, რამდენად გამოწვევებს შორის არის კონკურენციის პირობებში ბრენდინგის თემა, რომელიც იდენტობის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც სხვა DNM-ს წარმოაჩენს კომპანიისას და თვითყოფადობიდან გამომდინარე. ვიცი, რომ ეს მიმართულებაც ბუნებრივად თქვენი საზრუნია. კი, ასე ანამდვილად, ეს იყო ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როდესაც დავიწყეთ ფიქრი იმაზე, როგორ უნდა გამოგვეხატა ორი უმსხვილესი კომპანიის იდენტობა, თან და გაგვეერთიანებინა, ერთვის ვალში მოგვექცია და ბევრი ფიქრის შემდგომ, მიუხედავად იმისა, რომ მართლა ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ყავს უძლიერესი პროფესიონალებით დაკომპლექტებული დიზაინ სტუდიო, რომელთაც ძალიან ვამაყობთ და რა ვიცი, საქართველოს ბაზარზე არსებული კომპანიების უმეტესობა მათი მომსახურებით ხშირად სარგებლობს, ჩვენ გადავწყვეტეთ რომ ეს არ ყოფილიყო მხოლოდ აი დიზაინერული რაღაცა იდენტობა და ვიზუალი და ბევრი ვიფიქრეთ რა გვექნა განსხვავებული და ამისთვის კიდევ განმეორდები და არ დამეზარება არასდროს მადლობის თქმას ურაგომელაურისთვის, ამ ხატვარისთვის, რომელიც მე მგონი ყველას ძალიან უყვარს დღეს საქართველოში და გადავწყვეტეთ რომ მისთვის გვეთხოვა ჩვენთვის შეექმნა ვიზუალი, რომელიც გახდებოდა ჩვენი განუყოფელი ნაწილი და ასეც მოხდა და ეს ორმაგ დატვირთას ატარებს. ერთი ის, რომ ჩვენ მივიღეთ ის ვიზუალი, რომელიც გვინდოდა, რომელიც ფიქრობდით და
გამუშავდი და მეორეს მხრივ მიუხედავად იმისა, რომ ზურაგომელა ურცეს არ ჭირდება პოპულარიზაცია და წახალისება, მაინც გვინდა რომ ქართულმა ხელოვანებმა იცოდნენ, რომ ჩვენ როგორც მსხვილი კომპანია, ფავორიტი, სტილი და კოლორ, პაკი ყოველთვის ვართ მათ გვერდით და კიდევ ერთი არაერთი მიზანი გვაქვს, რომლის განხორციელებასაც გეკმოთ ამ მიმართულებით. სანდრო, მინდა გითხოთ ექსპორტის ნაწილზე, თქვენს დამკვეთების წრეზე, თუმცა თქვენთანაც აქვს ამ კითხვის ნაწილი, უბრალოდ სანდროთ დავიწყებ თქვენის ნებართვით. ეს დამკვეთები არიან ძალიან მყარა წარმოდგენილნი რეგიონში, რომლებიც კოლორ პაკთანაც და ფავორიტის სტილთანაც ურთიერთობენ. მეორეს მხრივ, შესავალში რაც აღნიშნე, რომ საუბარია უკვე გასვლაზე რეგიონს მიღმა, ეს დაკავშირებულია ცალკეულ მოთხოვნებთან და მათ შორის ხარისხის მოთხოვნა ალბათ უმთავრესია. აი ეს თემა ყველას გონია რომ მარტო კავშირში არის ექსპორტის გაზრდასთან, იმავდროულად ეს არის კომპანიის თვისებრივად სხვა ორგანიზაციულ წესრიგში მოყვანას. რა ხარისხზეა ამ კუთხით გასული თქვენი კომპანიები და რამდენად გახსნა ამან დამატებით კარი სხვადასხვა ბაზრებზე? უგახსენებთ, კოლორ პაკი არის საკვები პროდუქტების შეფუთვისა და ეტიკეტირების კუთხით ორიენტირებული საწარმო. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ფლობდეთ სურსათისუნებლობის კუთხით საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებს და ეს არის ISO 22000 FSSC. ჩვენ ISO სტანდარტებს ჩვენი კომპანიები, ჩვენი საწარმოები ფლობდნენ და ეს იყო ISO 9001, თუმცა ISO 22000 არის სხვა თემა. ამ თემაზე ჩვენ ბოლო 2 წელია ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ჩვენი გუნდის თავდაუზოგავი შრომით, მათ შორის ინფრასტრუქტურული ცვლილებებით, საკადრო სწავლებებით, გადამზადებებით, სააღრიცხვო თემაში ძალიან დეტალური და სტანდარტთან თავსებადი დოკუმენტაციის აღრიცხვიანობით ჩვენ ავიღეთ ეს სტანდარტი. მიმდინარე წლის იანვარში საერთაშორისო რეიტინგებით ყველაზე მაღალმა საშემფასებლო კომპანიამ ლუიცმა მოგვანიჭა ეს სტანდარტი. ეს ჩვენ გზას გვიხსნის, რომ ქართულ ბაზარზეც საერთაშორისო კომპანიებს შევთავაზოთ მაღალი ხარისხის პროდუქცია და მათ შორის არის ჩვენი კომპანიისთვის ახალი ბაზარი, ეს არის საექსპორტო მიმართულებით გვიხსნის ახალ ასპარეზს. ჩვენ ექსპორტზე გასულ წელს ძალიან ესეთი ხმამაღალი განაცხადი გავაკეთეთ და ამ კუთხით კადრებს დავიმატეთ, დიდი აქტივობები დაგვეგმით, მათ შორის აწარმოების საქართველოსა და შეფუთების კლასტერის მხარდაჭერით. ჩვენ ყვავს სომხეთის ბაზარზე უკვე დასტაბილურებული სამი მსხვილი მეღვინე კომპანია, აზერბაიჯანში ყვავს უკვე ორი კომპანია და ეს დღითი დღე მატულოს, მათ შორის ევროპის ბაზარზე რამდენიმე გამოფენაზე აქტიურად გავიშალებ და ყავს აქედანაც პოტენციური დამკვეთები და გასული წელი დავამთავრეთ ერთ-ერთი ჩვენი შეფასებით გასული წლის დიდი წარმატებით, ეს ამერიკის ბაზარს ამერიკის ბაზარს ექსპორტი გავიტანეთ. ჩვენ ყუთების შეფუთები, რომელიც გასული წლის ჩვენ დიდი წარმატება იყო. სენტიმენტია განსაკუთრებული თქვენთვის? არის ხო, იმიტომ რომ თან რაღაცნაირად წლის მიწურულს მოხდა ეს ამბავი და ნამდვილად ფიქრობ, რომ 2023 წლის ერთ-ერთ მთავარ მიღწევად შეიძლება რომ ეს ჩაითვალოს, გარდა სხვა მიღწევებისა, რომელიც ფიქრობ და ალბათ აქ ვერ ვართ ამდაბალი და ბოდიში, რომ არაერთი მიღწევა გვქონდა ნამდვილად 2023-ში, თუმცა ეს იყო ალბათ ყველაზე გამოსარჩევი თან როგორც აღნიშნე უკვე წლის ბოლოს. როცა ესეთი კითხვა მაქვს, ბრენდირების და მარკეტინგის ცოტა ძალიან ისეთი ფართო დაფარვის მიღმა არის თემატიკა, რომელიც პარტნიორებთან ურთიერთობას მოიცავს. ამაში ჩართულობა თქვენს კოლეგებს სხვადასხვა კომპანიებში უწევთ, რაღაც მე მგონი ზოგჯერ CEO-ებზე და CFO-ებზე გაცილებით მეტად. ამ პარტნიორებთან ურთიერთობაში ეს სპექტრი სანდროს მონაყოლიდან და თქვენი მონათხრობიდან გამომდინარე იზრდება, იცვლება რეგიონსაც, საქართველოს დიდი ხანია გასტით. ლიდერები ხართ და ეს ჩანს. რა არის ის ძირითადი ფაქტორი, რითაც ურთიერთობთ თქვენს პარტნიორებთან, ვინ არიან ეს პარტნიორები და რას აკეთებს თქვენი გუნდი მუდმივად საიმისოდ, რომ მათთან ურთიერთობა არ იყოს მხოლოდ როგორც დამკვეთი შემსრულებელი?
ხო, ამასაც ეს არაერთხელ აღვნიშნავს მეც და სანდროსაც, რომ დამკვეთი არ არის ჩვენთვის დამკვეთი და ჩვენ ყოველთვის მეგობრული მიდგომა გვაქვს მათთან და კიდევ უნდა განმეორდებოდეს ინდიგოციათასი ამის მაგალითია, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ მათ შევთავაზოთ ის, რის შესახებაც შესაძლოა ჯერ არ აქვს თავად წარმოდგენა რა უნდათ. ამიტომ ჩვენ ყოველთვის გვიდევს პულსზე ხელი, ყოველთვის ვიცით ვეცნობით ტენდენციებს, რა ხდება ევროპაში, ამერიკაში, რა ტენდენციები არსებობს და ვცდილობთ რომ ის შევთავაზოთ. მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი, მაგალითად მით უმეტეს რაც ანორმად შეგვიზღუდა პოლიეთილენის პარკების გამოყენება. ძალიან დიდი მოთხოვნა გაჩნდა კრაფტის ჩანთებზე და არ დავაყოვნეთ და მართლა მგონია რომ ელვის უსწრაფესად მოვაბით ამას თავი, შემოვიტანეთ და დღეს უკვე საქართველოში არის შესაძლებელი კრაფტის ჩანთების დამზადება მაშინ, როდესაც აქამდე ყოველთვის საზღვრებს გარეთ გადიოდნენ დამკვეთები და იქიდან შემოქონდათ შემდგომ უკვე ეს ჩანთები. ჩვენ ესეც შევთავაზეთ და აი ამაზე სანდროც ისაუბრებს დაგეგმო ინვესტიციებზე, არაერთი ინვესტიცია. მე არ ვიცი თუ ლოიცის სერტიფიცირებული იყო აი ისოს თემა, ეს ყველაზე მაღალი მაზანდა არის. Там ძიმე მაზანდა არის, მონიტორინგი მათის მხრიდან საკმაოდ ისეთია ფორმაში გამოყოფა. არა, არა. პროცესი არანაკლებ რთული არის მისი შენარჩუნებისა. კარგი, შესავალი გააკეთა, ნუცა. მაინტერესებს თემა გეგმებთან მიმართებით. ეს არის საკითხი, რომ 2023-ში თქვენი დეკლარირებული ინვესტიციები 10 მილიონს ხდება. წლევანდელი გეგმები და ის რაც გაჩაღებულია მუშაობა დაახლოებით 6000 კვადრატული მეტრის ფართობზე. გითხარით რა ხდება დღეს? ჩვენ არ გვეშინია ინვესტიციების ფავორიტი კოლორ ჯგუფი, როგორც აღნიშნეთ 2023 წელს დაახლოებით 10 მილიონი ლარის ინვესტირებით და ეს ინვესტიციები მოხმარდა მანქანათა ანგარების გადაიარაღებას, ახალი სიმძლავრეების და ტექნოლოგიების შემოტანას. მიმდინარე წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს და უკვე პროცესშია ახალი შენობა ნაგებობების მშენებლობა, ეს არის 6000 კვადრატული მეტრის საწარმოო სიმძლავრეებისთვის განკუთვნილი შენობა ნაგებობა, სამსართულიანი, რომელიც მაისის ბოლოს ჩაბარდება და გაეშვება ექსპლუატაციაში. სწორედ ამ შენობისთვის ჩვენ მინდინარე წელს კიდე ახალი დანადგარების, როგორც ბეჭდვის, ისე ბეჭდვის შემდგომი პროცესებისთვის გვაქვს ინვესტიციები დაგეგმილი. ასევე ამ შენობა ნაგებობებზე ჩვენ მინდინარე დასრულებული პროექტი გვაქვს, მზის პანელების მწვანე პროექტი, რაც არის 500 კილოვატის სიმძლავრის მზის პანელების სადგური და მინდინარე პროცესში გვაქვს უკვე დაგეგმარების ნაწილში 1000 კილოვატის, დამატებით 1000 კილოვატი მზის პანელების სადგურის განთავსება ჩვენს საწარმო სახურავებზე. ეს ჩვენ კიდევ ახალ შესაძლებლობებს გვაძლევს, რომ ვიზრუნოთ როგორც გარემოზე, ისე საკუთარ ეფექტურობაზე. ეს ჩვენ დაახლოებით 30-40% ეკონომიას გვაძლევს, იმიტომ ძალიან ძალიან დიდი შემსყიდველები ვართ ენერგორესურსების. ნუცა, წეგონო ვერ დაგამთავრებინეთ საუბარი პარტნიორებთან ურთიერთობაში. ვიცი რომ იქ მუდმივი აქტივობებია. რაიგეგმება წელს კიდევ მათთან მიმართება. მოვი აქტივობები არის, ერთ მათგანს გაგიმხელთ, დანარჩენისგან თავი შევიკავებ ამ ეტაპზე. როგორც გითხარით, არაერთხელ აღვნიშნეთ, ჩვენთვის მოზიდვაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ამ პარტნიორებთან ურთიერთობის შენარჩუნება. ისინი უნდა გრძნობდნენ და მე ამის მწამს, რომ თავარი ისინი გრძნობენ მეგობრულ დამოკიდებულებას და იმას, რომ ჩვენ ერთად ვქმნით და ვმუშაობთ პროდუქტს, რომელიც მომხმარებელს შემდგომ უკვე დააინტერესებს, იმიტომ რომ მე ყოველთვის მგონია, რომ ის, რასაც ჩვენ ვიზუალურად ვქმნით და ის, რაც ამ კნილში დევს, არის ორმაგი ინტერესი ყოველთვის, რომ ორივე მხარე იყოს დაკმაყოფილებული და შევქნათ რაღაც განსხვავებული. ძალიან რთული არის დღევანდელ რეალობაში მიიღო სხვადასხვა ინფორმაცია სწრაფად, ხარისხიანად და ყველანი, როდესაც აი ამ რუტინაში, რასაც სამსახური ქვია, ჩართულები არიან. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველა იმ ტენდენციისთვის და ტრენდისთვის, რაც დღეს ბრენდინგის მიმართულებით ხდება, გაყიდვების მიმართულებით ხდება მსოფლიოში, თავი მოგვეყარა და მიგვეცნო ამისთვის ტრენინგების სერია, რომელსაც უხელმძღვანელებს თორნიკე გურული და ნუ ალბათ უკვე დამეთანხმებით, რომ ბევრს ნიშნავს მისი სახელი და ეს გაგონება ჩვენ სფეროში და კიდევ არაერთი ტრენერი, რომელიც მოწვეული იქნება მაგალითად ბრიტანეთიდან, უბრალოდ სახელს და გვარს არ დავასახელებ, მისას მოლაპარაკების პროცესია და ვფიქრობ, რომ ეს იქნება 5-6 სერია, რომელიც ნამდვილად დაეხმარებათ ქართულ მარკეტერებს, შესყიდვების დეპარტამენტებს და ასე შემდეგ, რომ მიიღონ ის ცოდნა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სფეროში და რაც მუდმივად განვითარებადი. წარმატებები.
BMG-ს ჯგუფი გადაიკვეთება აუცილებლად ქვეყნის და რეგიონის ლიდერთან პოლიგრაფიაში და ოფსეტურ ბეჭდვაში დარწმუნებული ვარ, მით უმეტეს ერთ-ერთ საინტერესო ბიზნეს მედია ბრენდს პრინტის მიმართულებითაც ვაპირებთ და მიხარია, რომ გვაქვს ესეთი წარმატებული მაგალითები განვითარების. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. სანდრო გახელაძე, ფავორიტი სტილის ფინანსისტი, ფინანსური დირექტორი და კოლორ პაკის გენერალური დირექტორი. მადლობა მობრძანებისთვის.